იყო და არა იყო. იყო ერთი ხელმწიფე. ხელმწიფემ ცოლად შეირთო ულამაზესი ასული და 9 თვეში მათ შეეძინათ პატარა პრინცესა. იგარა ზღაპარს მიყვებით? ზღაპარს გიყვები ლევან. ზღაპარს გიყვები, მაგრამ 9 თვეში შეეძინათ ულამაზესი ასული პრინცესა. ეგრე არ არის ყველა ზღაპარში ლევან? ესე და 9 თვეში გაჩნდა თვალხატულა ბიჭუნა. ხო? ეგრე არ არის ყველგან? ეს უფრო რეალობა არის კი გეთანხმები. ზოგჯერ რა ვიცი, შეიძლება რეალურ ცხოვრებაში ბევრად მეტის მოთმენა და ლოდინი მოუწიოს ადამიანს. 9 თვეში კი არა, შეიძლება 9 წელში არ გაუჩნდეთ ბავშვი. 9 წელში თუ არ გაუჩნდა ადამიანს, რეალურად პრობლემაა. შენ კარგად მოგეხსენება, რომ ქალბატონი არ უნდა ელოდოს ამდენი ხანი, იმიტომ რომ ასაკი ემატება. ერთი წლის თავზე თუ არ დაფეხმძიმდა ქალი, უმჯობესია, რომ წყობა მიმართოს რეპროდუქტოლოგს. რა თქმა უნდა, თუ ერთი წელი ცდელობა არის იმის, რომ დაფეხმძიმდეს, რა თქმა უნდა. კეთილი და დავუშვათ მიმართეს რეპროდუქტოლოგს და გაიკეთეს ინვიტრო განაყოფიერება. რამდენად მაღალი შანსია, რომ პირველივე ამ ჩარევაზე მოვიდეს ორსულობა. ინვიტრო განაყოფიერების წარმატება თიკა პირველივე ცდაზე ძალიან ბევრ ფაქტორზე არის დამოკიდებული. ეს არის ქალის ასაკი, კვერცხუჯრედის და სპერმის ხარისხი, ემბრიონის განვითარება, საშვილოსნოს მდგომარეობა და ჰორმონალური დისბალანსი. თუმცა მაინც არსებობს საშუალო სტატისტიკა და ის დაახლოებით ასეთი არის, რომ 30-40% ქალებში ფეხმძიმობა პირველივე ინვიტრო განაყოფიერების ცდაზე დგება. საკმაოდ დიდია ეს ის. აი თქვა 35 წელზე ქვემოთ, შანსი კიდევ უფრო მაღალია, 40-50% არის. ხოლო 35-40 წლის ასაკში ეს რიცხვი იკლებს, ანუ სადღაც 25-35% არის ამის ალბათობა. პირველივე ცდაზე რომ დაორსულდეს. ხოლო 40 ზემოთ ასაკში შანსი გაცილებით მცირდება და დაახლოებით 10-20% არის. რატომ არ არის ყოველთვის ერთნაირი ეს სტატისტიკა? სტუმრებს მოვკითხოთ ეს ამბავი, მათ ბევრად მეტი ამბავი იციან ამ საკითხთან დაკავშირებით, ამიტომაც დავპატიჟებ სტუმრად კლინიკა GGRC-ის დაფუძნებელს და სამედიცინო დირექტორს პროფესორ ნინო მუსერიძეს, მასთან ერთად ექიმი, გინეკოლოგი, რეპროდუქტოლოგი, მედიცინის დოქტორი ოლიკო მურღულია გვეწვია და პაციენტიც სტუმარია დღეს ჩვენი ნაზიბროლა კაპანაძე. სტუმრები გამარჯობა ნინო, მოგესალმებით. კარგი რომ გვესტუმრეთ ისე. გიხარია თქვენთან ყოველთვის. ჩვენ გვიხარია. გიხარია, სულ კაი ამბები. პირველ რიგში წყალს შემოგთავაზებთ, წყალი მთის, ახლა უკვე გაზირებულ ნატურალურ მინერალურ წყალს გთავაზობს, რომელიც ასევე არის ბრომატის გარეშე. ესე იგი, ჩვენს მაყურებელს გავაცოთ ნაზიბროლა, რომელიც არის 3 თვის ორსული. ერთად გილოცავთ ყველას აი ამ შედეგს, რასაც ახლა მე ჩვენს მაყურებლებს უზიარებ. ნაზიბროლას შემთხვევა არის სწორედ ის პირველივე ინვიტრო განაყოფიერებით დაორსულება, ხო სწორია? ნინო, მოდი დავიწყოთ, მოგვიყევით თქვენ, ჯერ რამდენად ხშირია ზოგადად აი ესეთი სწრაფი შედეგი? რეალურად პირველივე ცდაზე საკმაოდ ბევრია შედეგი, 55-60%. მით უმეტეს, როცა გენეტიკურად შესწავლილ ემბრიონი გადაგვაქვს, მაგრამ მინდა გითხრათ, რომ ეს სწორედაც ძალიან იშვიათად ჩანს. იმიტომ რომ ის კმაყოფილი ადამიანი, რომელიც პირველსავე გაიკეთა, გამოვიდა ინვიტრო, ის არასდროს ამ თემაზე არ საუბრობს. 80%-ში ალბათ ჩვენ თვითონაც დღესაც ვეუბნებოდი, რომ მე შეიძლება 2-3 წლის შემდეგ შეგხვდეთ და შეიძლება ვერ გიცნოთ, რომ დაგინახოთ, იქიდან გამომდინარე, რომ ეს ჩემთვის ძალიან დიდი ბედნიერებაა, გამოგივიდა პირველსავეზე, მაგრამ ის პაციენტები მაგალითად გვარი, სახელი, მე მგონი მამის სახელი, პასპორტის ნომერი, ყველაფერი მახსოვს ამ ქვეყანაზე, რომელიც არ გამოგივიდა, გაინტერესებს, ბევრჯერ გააკეთე. არსებობს ექიმი, რომელსაც არ უნდა რომ და არ აქვს ამბიცია, რომ საუკეთესო შედეგი დადოს, ხო? აქედან გამომდინარე მე ვფიქრობ, რომ ეს ჩვენთვის ყველასთვის ერთი და იგივე არის, თქვენთვის, პაციენტებისთვის და ანუ რეალურად აბსოლუტურად მთელი პერსონალისთვის, იმიტომ რომ შენი ამბიცია, ცოდნა, რაც გისწავლია და რაც გაგიკეთებია, ვფიქრობ, რომ აი ამაში გამოიხატება, რომ შენ საუკეთესო შედეგი დადო და მით უმეტეს, როცა რთულია პაციენტი, კიდევ უფრო მნიშვნელოვანია, რომ ამას მაინც მიაღწიო. და რა ვიცი, მე მაგალითად არასდროს ფარხმალს არ დავყრი იმისთვის, რომ შედეგი დავდოთ. ადამიანის ბუნებაა, მე მგონი ესე, რაც მარტივად მიღწევთ, იმაზე არც ლაპარაკობს, რაც რთულია, იშვიათია, პრობლემურია, თქვენს სწორედ ასეთი შემთხვევით მოდიხართ და ეხლა ვცვლით, ესე ვთქვათ, ამ დაკვირვების საგანს და მოდით ვისაუბროთ ისეთ შემთხვევებზე, რომელიც მართლაც მარტივია და რაღაცა სწრაფი გაბედნიერების წყაროა და ეს თქვენი შემთხვევაც არის, ნაზიბროლა. მოგვიყევით ინვიტრომდე რა ხდებოდა? ინვიტრომდე ხდებოდა მკურნალობა. იყო
ვწდები სხვადასხვა კლინიკებში, მაგრამ არც ერთხელ არ მქონია ის რომ ინვიტრო გამეკეთებია. ანუ ეს პრობლემა ხშირად არის ხოლმე პაციენტი ამბობს ხო რომ არ მინდოდა. იმ დღეს იყო პაციენტი, რომელმაც თქვა რომ ინვიტრო განაყოფიერების წინააღმდეგი ვიყავით ორივეო, თუმცა 2016 წელს აქვს გაკეთებული კვლევა, რომლის მიხედვითაც ჩვენება ქონდა ინვიტრო. და შესაბამისად ჩვენთან უკვე მოვიდა იმ დროს, როდესაც ჩვენთვის მასთან მიგვეღო ორსულობა უკვე იყო 20%. რატო არ უნდათ ხოლმე? თქვენ რატო არ გინდოდა თქვა ინვიტრო განაყოფიერება? ხო, მინდოდა ჩემით მაგალითად კურნალობით შედეგი მიმეღოთ. ანუ რაღაც ფსიქოლოგიური მომენტია ხო? კი, უფრო ფსიქოლოგიური მგონია. ცოტა მაინც სტიგმაც გონია საზოგადოების მხრიდან, რომ აი ჩვენი და ვიღაცის დახმარებით. რატომ მაგალითად რატო შეიძლება რომ არ მოგინდეს რომ ინვიტრო გაიკეთო? რას ფიქრობთ რომ არ არის თქვენი უჯრედი, არ რო გეშინია ადამიანს მაგის რომ ანუ რაღაცა არ გამოგივიდეს. ვთქვი რომ კურნალობაში გაიტანო ეგ ყველაფერი მაქვს. და რთული იყო თქვენთვის ამ გადაწყვეტილების მიღება, რომ საბოლოოდ უკვე ამ კლინიკაში შემოვედი, უკვე აღარ იყო რთული ნამდვილად. იმიტომ რომ ყველაფერი რომ ამიხსნეს და მითხრეს როგორი ეტაპები იყო, უკვე აღარ იყო რთული. კარგი. როგორ მიდის ამბები, როგორ მიდის პირველი ტრიმესტრი? უკვე გაიარეთ ხო პირველი გავიარეთ კი და ძალიან კარგად მიდის ყველაფერი. კარგი პასუხებიც მაქვს. მოდით, ოლიკო თქვენც ჩაგვერთეთ. აი, რა ეტაპზე ხდება მართლა ეს ხნაზიბროლა იძახდა რომ 11 წელი კურნალობდა სხვადასხვა გზებით, ხო? აი, რა ეტაპზე სთავაზობს უკვე ექიმი პაციენტს ინვიტრო განაყოფიერებას? რეალურად ეს ყველაფერი დამოკიდებული ასაკზე და მის მონაცემებზე. აი, ნაზი როდესაც მოვიდა ჩვენთან, 11 წელი უკვე არის იმისი აუცილებლობა რეალურად, რომ შესთავაზო პაციენტს ალტერნატიული გზა მკურნალობით, რათა მიიღოს სასურველი შედეგი, ხო? მაგრამ მისი მონაცემებიდან გამომდინარე, რადგანაც იყო 35 წლის ანალიზების თვალსაზრისით ყველაფერი ქონდა ესე ვთქვათ ნორმაში, იქ ახლა ცოტა წონის პრობლემა, ჰიპოთიროოზი, რაც აქრონიკული დაავადება, არც ერთი მათგანი არ არის, ესე ვთქვათ უშულობის მიზეზი პირდაპირ. აგრეთვე ანტრალური ფოლიკულების რაოდენობა იყო ნორმალური, ამიტომ მეც შევთავაზე 6 თვის განმავლობაში მკურნალობა, იმიტომ რომ პაციენტებს მიაჩნიათ რომ მოდიან ჩვენთან, რომ აუცილებლად ყოველს უკეთებთ ინვიტრო განაყოფიერებას. ეს ხო ესე არ არის, ის ვისაც სჭირდება თავისთავად იმ წუთშივე, ანუ ყისიერად უნდა შესთავაზო, რადგანაც შეიძლება მათთვის 3-4 თვე ძალიან მნიშვნელოვანი იყოს, მაგრამ არიან პაციენტების ჯგუფი, რომელსაც არ სჭირდება. შესაბამისად, თავაზობთ კურნალობას და თუ ხედავთ, რომ კურნალობით არ გამოდის, მერე უკვე უნდა შეთავაზო ალტერნატიული გზა და მერე პაციენტის გადასაწყვეტია. თუ 11 წელი არ გამოვიდა. ჩვენთან ყველაფერი ვცადეთ 6 თვის განმავლობაში და ვერ მივიღეთ შედეგი. 11 წლის განმავლობაში იმდენ თანხას ხარჯავს პაციენტი, რომ ის ინვიტრო განაყოფიერებას ამდენი არ ესაჭიროება. როგორ ხდება ხო ეს ემბრიონის შენახვა თუ კვერცხუჯრედის შენახვა ხდება თუ როგორ ეს დამოკიდებული აგრეთვე პაციენტთან მიმართებაში. აი თუ კითხვა არის კვერცხუჯრედის გაყინვა თუ ემბრიონის გაყინვა, თუ ყავს პარტნიორი, რასაკვირველი უკეთესია გაყინო ემბრიონი. თუ რატო? ყველას ამას უხსნით, რომ ემბრიონი რა რაოდენობითაც გაქვს, ზუსტად იმ რაოდენობით გექნება, როცა გადაწყვიტო მის გამოყენებას. თუ არ იცი როდის აპირებ დაქორწინებას ან შულის ყოვლას, შესაბამისად გაყინავ კვერცხუჯრედს, მაგრამ გაყინული კვერცხუჯრედის რაოდენობა არ განსაზღვრავს ემბრიონების რაოდენობას, იმიტომ რომ შემდგომ უნდა მოხდეს განაყოფიერება, განვითარება და ემბრიონის სტადიამდე მისვლა მეხუთე დღემდე, რომელიც არა მარტო კვერცხუჯრედის ხარისხზე დამოკიდებული, არამედ სხვა ბევრ ფაქტორზე, თუნდაც სპერმაზე. შესაბამისად, ემბრიოგენეზის თვალსაზრისით დაახლოებით 10 კარგი კვერცხუჯრედი და საბოლოოდ უნდა მიიღოს 3-4 ეუპლოიდური ემბრიონი. ეუპლოიდი იგულისხმება, რომ უკვე გენეტიკურად გამოკვლეული ჯამთელი ემბრიონი. ეს არის რასაკვირველი ახალგაზრდა ქალბატონზე საუბარი. აი თუ არის უკვე 45 წლის ზევით, სავარაუდოდ 10 ინვიტრო განაყოფიერება საჭირო და იმისი ალბათობა, რომ მიიღო ერთი ეუპლოიდური ჯამთელი ემბრიონი არის დაახლოებით 5-10%. წონა ახსენეს თქვენ და ასევე ენდოკრინოლოგიური სხვადასხვა პრობლემები. აი ეს რა გავლენას ახდენს ზოგადად აი ამ ორსულებას? ორივე მათგანი პირდაპირ კავშირში ესე შეიძლება იყოს, რომ არ იყოს, მაგრამ ეს არის თანხლები პრობლემა, ხო? ჰიპოთიროზით პაციენტებთან დგება ორსულობა, თუმცა ძალიან მაღალი არის ვაკვირაზე მისი შეწყვეტა ორსულობის. შესაბამისად, სასურველია მანამდე იყოს მოგვარებული ეს პრობლემა. წონასაც რაც შეეხება, რაც უფრო დიდი წონის არის პაციენტი, თუნდაც სტიმულაციის მედიკამენტები უფრო სხვა რაოდენობით სჭირდება და სხვა დოზებით. წონა პრობლემურია ორსულობის პროცესში. შესაბამისად, მაგიტომ ვცდილობ, რომ თავიდანვე ყველა დავაკორეგიროთ, რომ შემდგომ ორსულობაში არ შეექმნათ პრობლემა. ინვიტრო განაყოფიერებასთან ხშირად არის ესეთი კითხვა, რომ თქვათ, ანუ ორსულობა როგორ მიდის? თუ პაციენტს არანაირი ქრონიკული დაავადება არ აქვს, მისი ორსულობა მიდის აბსოლუტურად ფიზიოლოგიურად. არანაირი განსხვავებული მკურნალობა 12 კვირის შემდეგ არ ჭირდება. თუმცა ჩვენთან მოსულ პაციენტებს ბევრს აქვს სხვა ქრონიკული დაავადება. შესაბამისად, უფრო მეტი მეთვალყურება მხოლოდ ამიტომ ესაჭიროებთ.
კეთილი დაიდავშოთ ნაზის ჯანმრთელობის მდგომარეობა, აი რამდენად შეიძლება ესე საჯაროდ მოუყვათ, აი რა ფაქტორებით იყო განპირობებული, რის გამოც ის საბოლოოდ ინვიტრო გახდა საჭირო. არის თავარი მისი პრობლემა. სავარაუდოდ წლების წინ მას ჰქონდა საკურთხის პოლიკისტოზი. ერთადერთი პრობლემა არის ის, რომ ამ შემთხვევაში შესაძლებელია, რომ ორივე ჯანმრთელი იყოს, მაგრამ შვილი არ ყავდეთ. და ეს ყველაზე რთულია ხოლმე, როდესაც ერთსაც ყველაფერი კარგად აქვს რეპროდუქციული თვალსაზრისით, მეორესაც, მაგრამ ერთად არ გამოსდით შვილი. რა ეტაპზე ხდება? განაყოფიერების ეტაპზე ხდება. პრობლემა არის დაუშვათ განაყოფიერების შემდგომ მეხუთე დღემდე არ მიდის ემბრიონი თუ რა მიზეზი შეიძლება იყოს? იმუნოლოგიური ენდომეტრიოზი, რა ვიცი, ყველაფერი. ამ შემთხვევაში ყველაზე რთულია ხოლმე ასეთი პაციენტი, როდესაც არ ვიცით და ეს არის გაურკვეველი ეტიოლოგიის უშვილობა. ხშირად არის ესეთი რამ, რომ ინვიტრო განაყოფიერება, როგორც დამხმარე რეპროდუქციული ტექნოლოგია, რეალურად ეხმარება ისეთ პაციენტს, რომელმაც ან არ იცის მიზეზი, რატომ არ ურსულდება, ხო? და შესაძლებელია ის 11 წელი სულ 3 თვეში მოგვერდეს, ხო? პირველივე სტადიაზე აბსოლუტურად პირველივე გადატანაზე და აგრეთვე გვაქვს კიდე ბიოლოგიური მასალა შენახული, როცა ენდოება მეორე, მესამე, მეოთხე ბავშვი შეგვიძლია 4 ბავშვი ეყოლება. მინიმუმ დაგვირდა. მაგარია. თქვენი აზრით ეხლა წარმატებას რომ მიაღწიეთ ესეც და გილოცავთ, აი რა იყო ამის მთავარი მიზეზი, თქვათ, ამ კლინიკაში მოსვლით, თუნდაც ის რომ ესე კარგად აგიხსნეს, როგორც თქვით. ეგ იყო ეს ყველაფერი თქვათ ამან გამოიწვია ის რომ აი თქვენ მიენდეთ ბოლომდე და თქვათ ამან მომენტს აი მის საუბრიდან თუნდაც როგორ მიხსნიდა იმ ყველაფერს როგორ გამეკეთებია და მაგედან გამომდინარე უფრო მომეცა იმისი სტიმული რომ გამეკეთებია ეს ინვიტრო განაყოფიერება. ზოგადად ჩვენ ექიმებს გვაქვს ვალდებულება იმისა, რომ ავუხსნათ რა მეთოდები არსებობს იმისთვის, რომ მისი პრობლემა გადავჭრათ და რეალურად თუ შენ ახსნი ამ მეთოდებს, აუცილებლად პაციენტთან ერთად ირჩევ. არასდროს ჩვენ არ ვაძლებთ ვინმეს რამე გაიკეთებო. არც ინტერესი არ აქვს. რეპროდუქციულ ფუნქციასთან მიმართებაში აუცილებლად უნდა გაითავისოს. მან რატომ სჭირდება ესა თუ ის მეთოდი. გარდა ამისა თვითონ ხედავს, ნახეთ მიზეზი შედეგი. არ დადგა, ელოდებოდა და ყველა ის მომენტი გაიარა, რაც უნდა გაევლო ისედაც. შესაბამისად, თვითონაც მიხვდა და ძალიან ბევრი პაციენტია, რომელსაც მაგალითად გავლილი აქვს ეს გზა და პირდაპირ მოდის და გეუბნება, რომ მე უნდა გავიკეთო ინვიტრო განაყოფიერება, იმიტომ რომ მზად არის ამისთვის თვითონ. აი რამდენად ბევრი კვლევა გახდა საჭირო, ხო, ვიდრე რაღაცა აი ამ უშუალოდ ქმედებაზე გადახვიდოდით და ნაზისთვის ალბათ რამდენად კომფორტული იქნებოდა ერთ სივრცეში ყველაფრის გაკეთება, რადგან მე მგონი ნინო არის ხო ამის საშუალება თქვენთან, რომ ყველანაირი კვლევა, რაც კი შეიძლება დასჭირდეს პაციენტს ერთ სივრცეში და ერთ ექიმთან გაკეთდეს, როგორ ხდება? ერთ ექიმთან. ერთ ექიმთან. თავიდან ბოლომდე. სრულიერობამდე. ჩვენ მარტო არა რეპროდუქციული კლინიკა, არამედ მიენ გინეკოლოგებიც ავართ. შესაბამისად, შეგვიძლია მართვათ ორსულობის ბოლომდე. გარდა ამისა, აბსოლუტურად ყველა ანალიზი, რომელიც სჭირდება და უშუალოდ გენეტიკა იქნება, ემბრიონის გენეტიკა, ასე შემდეგ, ასევე ერთ სივრცეში, მიუხედავად იმისა, რომ ჩვენ ვაგზავნით სხვა ქვეყანაში, გვაქვს ისრაელთან, თურქეთთან, ამერიკასთან ყველანაირი კონტაქტი, რეალურად პაციენტის კომფორტი არის ის, რომ მას შეუძლია ნებისმიერი მასალა გაგზავნოს და გამოიკლიოს როგორც გენეტიკური თვალსაზრისით, ასევე ნებისმიერ ინფექციაზე გამოკვლევა თუ ისეთი რამ, რაც დაუშვათ საქართველოში არ სრულდება, აბსოლუტურად ვასრულებთ ამას უცხოეთში და ამის კომფორტი აქვთ. და ერთი გუნდი რომ მუშაობს ერთ პაციენტზე, ასე ვთქვათ, თქვენთვის, აი სამედიცინო მხარისთვის ეს რამდენად ამ რაღაცა ამარტივებს აი ამ პაციენტის მართვას, აი ყველაფერი რო იცი თავიდან ბოლომდე ამ პაციენტის შენ ერთმა ექიმმა. საკურარი გაცილებით უფრო მარტივია, იმიტომ რომ როცა სხვადასხვა ექიმთან მიდიხარ, ხან აზრი რომ შეიძლება მანამდე მოსულიყო ჩემთან, ხო, აი 6 თვეც აღარ მეცადა რაღაც რეალურად, ხო? როცა არ იცი როგორ იმკურნალა, რა იმკურნალა, რა კვლევები გაიკეთა, ზუსტად ამ შემთხვევაში უბრალოდ მე დრო იკარგება. მე ყველა იწყოს თავიდან, ხო, მეც თავიდან დავიწყო, რომელიც არ ცნობილია სხვა ექიმებსაც ქონდა გაკეთებული, რომ მენახა, გამოვიდო და კურნალობით თუ არ გამოვიდოდა. ზოგადად ინვიტრო განაყოფიერება დამხმარე რეპროდუქციული ტექნოლოგია არ არის ერთი ადამიანის პროფესია, მხოლოდ აქ არის გაერთიანებული გუნდური მუშაობა სრულიად, რადიოლოგი, რეპროდუქტოლოგი, ემბრიოლოგი და სივრცეც კი.
რომელშიც ის მოძრაობს, იმიტომ რომ გარემოს ძალიან დიდი მნიშვნელობა აქვს. იმ გარემოს, რომელშიც ის ხდება, ის არ უნდა იყოს სტრესული, იმიტომ რომ ბავშვები იბადებიან ჰარმონიაში. და აგერ ამ ჰარმონიული გზით და რაც თავარია, თვითონ არ უნდა იყოს სტრესში, იმიტომ რომ ნაზი აბსოლუტურად დარწმუნებული იყო, რომ ყველაფერი გამოუვიდოდა. ძალიან მიხარია, რომ თქვენი ესეთი ერთობლივი და თან პირველივე მცდელობა იმისა, რომ ნაზი ორსულად ყოფილიყო, წარმატებით დასრულდა. მარტივი შემთხვევები ბევრი ნამდვილად მინდა გისურვოთ, იმიტომ რომ თქვენს და პაციენტიც იქნებით უფრო მარტივად გაბედნიერებულები, თუმცა არის სრული შემთხვევები, რომელთაც ასევე უკლავდებიან ექიმები. ამიტომ მთავარია პაციენტი დროულად მოხვდეს სწორ ექიმთან და შემდეგ უკვე სწორი გზაც ძალიან მალე ჩნდება ხოლმე. მადლობა. გილოცავთ თქვენ კიდევ ერთხელ და ბედნიერი დედობა მინდა გისურვოთ. მადლობა.